amiknek a prebor, akkor hát ez semmi értem ne bia, mezoperma mogit anata, iszegámi harda, rota vinahe iszegámi harda, ronkai heda, imási csúcsúrota, anási csúrackuja, de értem ne szodaina havertika sem most sem. Da ძალიან ლამაზი და საყვარელი იყო. ეს კიდე არის აკაციები და ირა ჩემო მოიტანა. აა როგორ სულნელი აქვს ვერ წარმოიდგინე. იმდენად საოცარი დილა, იმდენად კარგი დილა, რომ მეტი არ შეიძლება. აა გარეთ ჩიტები ჭიკჭიკებენ და ეს ყველაფერი რა თქმა უნდა აისახება განწყობაზე. მინდა ყავა. მოდით მე და თქვენ ერთად მოვადუღოთ ყავა. Да, ვისაუბროთ თემაზე, რომელიც ახლა ჩემთვის მნიშვნელოვანია და მაგეულებს. Რა ვქნათ? ჩემი არქი არის ჩემი ნაწილი და არის იმაზე, რაც ახლა ჩემს ცხოვრებაში ხდებოდა, რაც მე მაგეულებს. აი ას დღეს უნდა წავიდე ეს გოგოსთან, რომელიც ონლაინ ყიდის აიმებს, რა ქვია, პერანგებს და ეგეთ რაღაცას. ნახეთ, ეს გამოვიღე, ზღვის ტუნიკა არის. აი ესე გამოიყურება და ეს მაცვია. და უნდა წავიდე იმ გოგოსთან, მოიტანა როგორც იქნა ისინი, პერანგები არ ქონდა. და ასევე სპეციალიზირებული ბიუსხალტერი მეძუძურის, ასე ვთქვათ. ეგენი ვნახო, ჩუსტები ვერ ნახე, სად იყიდება. კარფურში არისო. ან ადრე იყო, მაგრამ ახლა ბოლო მიხვადროვი არისო. თუმცა კარფურში მაინც მისასმელი ვარ. და ნახა მე იდეა. ხო, ბავშვის წასაღები, ან გამოსაყვანი რაღაცები, რაც არის გუშინ ყველაფერი გავრეცხე. იმიტომ რომ მაქვს ხოლმე აი ეძახიან ცრუ ტკივილები, ანუ რუსულად ეძახიან ტრენიროვაჩნიე схватки. ანუ ეგენი მაქვს ხოლმე და 33 კვირა ხდება და სავარაუდოდ ну მზად უნდა ვიყო. მითუმეტ ეს თუ იმას ჩავფრით, რომ მე ორი ნაადრევი მქონდა. Ну, 37 კვირა ისეთი ნაადრევი არ არის, მაგრამ ახლა ეს ყველაზე ხანგრძლივი ორსულობაა ჩემი. ხო. აი ასე. ახლა მოვაზუგოთ აბა მე და თქვენ ჩემს საყვარელ ჯაზბეში. Akari. Akari, akari. Ez egy kava, unda ikos kalis kocsna szavit tkbili. Ez egy ez a mukhalmero szavaduge, memi qas aseti, ert romeli rats aseti qviteli presis gazetebi ro ari, kho itsit, magashi romeli ratsash tsavikitkhe, ro kava unda ikos kalis kocsna szavit tkbilio da momezona zalya navigatsia ek fraza da vambob khome ro kalis kocsna szavit tkbili unda ikos kava, tko ro tsavaduge khome da მე მართლა ასეთი ყავა მიყვარს, ტკბილი. აძევა დიდად არ მიყვარდა, ვერ ვშავდი, იმიტომ რომ ნაკლებად ვუკეთებდი შაქარს. ხოდა თურმე ეს ყოფილა მიზეზი. ჩემი ნაკლები სიყვარულისაც. ხო და ის ეს ისე ტელეფონი მეკავს. ხო. არასდროს არ ვასხავ ხოლმე ყავას. ფილ წავს. ყოველთვის ვაცხავ ცივს, როცა ვადუღებ, ანუ როცა მოვადუღო. თქვენ როგორ ხართ? გამიწერეთ კომენტარებში. ასე მგონია, რომ
თქვენ ყავს დავასწავლა მოვადგენ რაღაცა ისეთი ვერ გამოვა არო სირატა შეიძლება ხსები უზომოდ მიყვარს ეს ჯაზვე ასე მეჩვენება რომ ამაში ძალიან გემრიელი გამოდის არა საერთოდ მე მაქვს ჩემი განსხვავებული შეხედულება აი ამ ყველაფერთან მშობიარობასთან ორსულობასთან დაკავშირებით და მინდა რომ ამაზე მოგიყვეთ ანუ გეცოდინებათ ალბათ რომ განვითარებულ ქვეყნებში ანუ არის პრაქტიკა სახლში მშობიარობის ანუ როცა ექიმი დაბებია ქალი მოდის სახლში და ქალი მშობიარობს სახლში მე ძალიან მომწონს მაგრამ საქართველოში სამწუხაროდ ხელმისაწვდომი არ არის მომსახურება და ნუ არ არის და არ არის ხა რა ვქნათ ხო კარგი, მაგრამ რაღაცა ისეთი, როგორ გითხრათ, მე არ მიყვარს ეს წამლები, მედიცინის გარემო, კლინიკა და ეგეთი რაღაცები. ძალიან რაღაცნაირად ცუდად მოქმედებს ჩემზე და ძალიან არ მიყვარს. ეხლა მაგალითად, აი არ ვიცი, ალბათ შეამჩნიეთ, რომ როგორი ტემპით ვიღებდი ვიდეოებს, როგორ განწყობაზე ვიყავი, როგორ კარგად ვიყავი, მთელი ორსულობა ესე გავიარე, რასაც ქვია, არ გავჩერებულ ვარ, დავფრინავდი და მივედი გაგუაში და ნუ გავიკეთე ეს ანალიზი, რა ვიცი რა, რა იყო, ეს იყო დასტრესვა, ეს იყო თუ რა იყო, ვიცი? საშინლად ვიყავი ეგ დღეები, ანუ მე არ მიყვარს იმის თქმა, როცა მე ეკითხები ნინი როგორ ხარ, მე არ მიყვარს პასუხი, ცუდად ვარ. და საერთოდ აი ადვილად არ ვარ ხოლმე ისე, აი ესეთ რაღაცნაირ მდგომარეობაში და ერთ კარგად მომივიდეს და აღარ იქნება გემრიელი. ზუსტად როგორც რუსები ამბობენ წუწელკამ წუწელკო ხო და მოკლედ ძალიან რაღაცნაირად აისახა ჩემს მდგომარეობაზე ვიყავი რაღაცნაირად ზუსტად რაღაცნაირად ცუდად რაღაცნაირად მოკლედ აი რა ვიცი და თან ყველაზე მთავარი რაც არის, ყველაზე მთავარი რაც არის, მე მაქვს დამოკიდებულება ესეთი, რომ ექიმი უნდა იყოს არა მხოლოდ ექიმი, არამედ მეგობარიც. და უნდა იყოს აუცილებლად ადამიანურობა ჩართული ამ ყველაფერში. ანუ რამდენიც არ უნდა პაციენტი, რა გინდა დადოს? რამდენიც არ უნდა პაციენტი ყავდეს ადამიანს გამოვლილი ხელში, მე ვთვლი, რომ თუ ნამდვილი ექიმია, აუცილებლად რჩება ის ადამიანად პირველ რიგში. და დამოკიდებულებაც ისევ აქვს, აი ასეთივე, ანუ შეიძლება ითქვას როგორც პირველთან, ხო, როგორც პირველ პაციენტთან. რა თქმა უნდა, როგორც პირველთან ვერ ექნება, რა თქმა უნდა, ადამიანი იცვლება. მე ვამჩნევ იმას, რომ ძალიან დიდი სტრესია კარგი ექიმობა. ვიცი, ასევე გამიგია, ამბობენ, რომ კარგი ექიმები ადრე იხოცებიან. დედაჩემი რომ დადიოდა, ხახანაშვილი იყო ის კაცი, ძალიან კარგი ექიმი იყო ონკოლოგიურის და ვიცი, რომ ეგეს ახალგაზრდა
40-60 წლამდე, ნუ ახალგაზრდა აბრა არის. გარდაიცვალა, იმიტომ რომ ძალიან რთულია ეგეთ პაციენტებთან მუშაობა. ხოდა რთული და მიმაჩნია, რომ ადამიანი იმიტომ წერმა გახდეს ექიმი, რომ აი მოდაში ან რამე ეგეთი ექიმობა ადრე რო იყო ჩვენ მშობლების თაობაში. ექიმი რძალი, ექიმი ცოლი და ხალხი ამის გამო ხდებოდა ექიმი. ხო. მარაზმია, რა თქმა უნდა. ხო და ანუ იმას ვამბობდი, რომ ესე იგი, რომ მივედი გაგუაში, ძალიან სხვა სიტუაცია დავდა. ანუ მე დავდიოდი გაგუაში, როცა გაგუა იყო პატარა კლინიკა შედარებით. არ ვიცი საერთოდ თვითონ გაგუა ეხა სად არის, როგორ არის, რა ხდება, მაგრამ მაშინ ვიცი, რომ ათენებდა და აღამებდა, რასაც ქვია, კლინიკაში და მომსახურებაც ძალიან ისეთი იყო, იმენა, რასაც ქვია, ზეთყვებოდნენ, ძალიან ყურადღებიან, ძალიან ისეთ. კიდე იქ ერთი ქალი იყო, სახელი აღარ მახსოვს, რომელიც აი მარჯვენა ხელი იყო გაგუას და ყველამ იცოდა, რომ მარინა ერქვა, მგონი, აღარ მახსოვს. და ესე იგი, იქ რომ გაივლიდა ის პერსონალი, იდგა ფეხის წვერებზე, რასაც ქვია. და ნუ თვითონ პატასთან, ესე იგი, რა ვიცი, იმდენად წამინი 10 წელი რომ გავა და ისევ იმ ადამიანთან რომ გინდა რომ მიხვიდე და იმშობია, რომ ეს იმას ნიშნავს, რომ ძალიან კმაყოფილი დარჩი. ოკეი, რა ცუდად ეცეთო. ახლა ხო და რა ვიცი, მაშინ ძალიან მithumetes soso gogoberdi mere ძალიან ყურადღებიან, ძალიან კარგად მომექცა და ანუ თვალები უნათებდა, აი ეტყობოდა ადამიანს უყარს თავის საქმე და აი აბსოლუტურად ამითი ცოცხლობს და ამითია მოცული. ეხლა რომ მივედი, არ ვიცი, შეიძლება პირველი შთაბეჭდილება იყო, არ ვიცი, ამდენი წლის მერე თუ რა იყო, რაღაცნაირად მომეჩვენა თვითონ ადამიანი ძალიან შეცვლილი, ჩამქრალი, და როცა თვითონ ადამიანი არის შეცვლილი, ბუნებრივია პაციენტთან დამოკიდებულებაც ეცვლება, ხო? ანუ რაღაცნაირად ძალიან ჩამქრალი მომეჩვენა თვითონ თვალებში, აღარ დავინახე ის ცეცხლი და სიყვარული თავის საქმის და პაციენტის განსაკუთრებულობაც აღარ დავინახე. ანუ როცა აი დღეში 100 ტორტსაც ხობ და მე ესე აქეთ ყველაფერს უცებ და ტორტია და ადამიანი კიდე ადამიანია. ანუ რაღაც ეგეთ დამოკიდებულებასავით იყო, მაგრამ ანუ არ მივაქცია ყურადღება, ჩავთვალე, რომ უბრალოდ რა ვიცი, მოკლედ არ მივაქცია ყურადღება იმ ძალიან დიდ დადებითის გამო, რაც იყო. მაგრამ მერე და კიდე არ მომეწონა ის, რომ ანუ რო გიშვებენ, ისე დამოკიდებულება აქვს, ძალიან მიდი ფული გადაიხადე და მოდი ყველას ეხოზე, სისხლის ანალიზზე, ექიმსთან, ანუ ხო არ გაიქცევა და მე გადაიხდი სამ ფულს აპარასიდოს, მაგრამ აქ შეიძლება ის დამოკიდებულება რაღაცნაირი, რომ ხო და ის რა ქვია, მერე ნუ კაი, არაფერი არ მიფიქრია მაგის მიუხედავად, მაინც წამოვედი რაღაც და მერე მომწერვა 9 და 4 მქონდა ჰემოგლობინი და კრიტიკულად დაბალი გაქვს ჰემოგლობინიო და მე ხო დავურეკე და ვუთხარი, რომ მეთქი გთხოვთ იქნებ რამე დავლიო, არა, ვერც ვუთხარი დაჟე რამე დავლიო, ან მინდოდა მეთქვა რომ რამე დავლიო, მაგრამ მითხრევ კრიტიკულად დაბალი გაქვს ჰემოგლობინი, მშობიერობამდე ჩვენ მაგას ვერ ავწევთ და ამიტომ უნდა სასწრაფოდ გაიკეთო ინექცია, ისე შემეშინდა თავთანთვის, სადაც ადამიანს ხო იცით, როცა რაღაცაში ვერ ერკვევი, მით უმეტეს ექიმია და იცის, რომ ხა ჩვეულებრივი ადამიანი ვერ, ხო, და ანუ გეუბნებიან, რომ ეს არის კრიტიკულად დაბალი, რაღაც ძალიან გეშინია ადამიანს, ხო? მერე მოვედი, გავერკვიე, დაველაპარაკე იმათვისაც მედიცინა ეძმი და ყველა მითხრა კრიტიკულად დაბალი 9 და 4 არ არის. და რომ ქალები უფრო ნაკლებითად მშობიარობენ, რომ ჩვეულებრივად ადამიანებს რვა და რაღაცაც აქვს და ფეხზე დგანან და ასე შემდეგ. და
თან ისო დამინიშნა ეს კონკრეტული ნემსი, რომელიც შედარებით ძვირი ღირს და რა თქმა უნდა VIP ექიმია და ასევე ვიცი კარგად ექიმების და ფარმაცევტული კომპანიების ურთიერთობის შესახებ. ანუ ისევ გაჩნდა ეს რაღაც აი ის რაც არ უნდა იყოს, ანუ ჩემთვის როგორც გითხრა, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ნდობა, ექიმის ნდობა, რომელიც აქ სამწუხაროდ ამჯერად ვერ დავინახე. და დამეწყო შიში. შიში იმისი, რომ ვადა ახლოს არის. მალე მიწევს. შიში იმისი, რომ ისეთი ექიმი როგორიც მე მინდა, ანუ მე მინდა როგორი ექიმი. როგორთანაც თავს ვიგრძნობ უსაფრთხოდ. როგორც ადამიანური თვალსაზრისით, ფსიქოლოგიურად, ანუ როცა ბენდობი, ასე როცა ვიციო კარგი ექიმია. ანუ ეს ორია ჩემთვის გადამწყვეტი ფაქტორი, რომ ანუ ჩემი თავი და მით უმეტეს აქ არ არის მარტო ჩემი თავი, ბავშვი, ვანდო ადამიანს, ანუ რატო არ მივდივარ ჩვეულებრივ კლინიკაში? ეხლა ბებია ქალებსაც კი შეუძლიათ, რომ ამშობიარონ ქალები და აი წლების განმავლობაში თუნდაც ადრე დადიოდნენ სახლებში ბებია ქალები და ბებია ქალები ამშობიარებდნენ ქალებს, ანუ ვისაც უნახია, ბევრჯერ დასწრებია უმშობიარო, ანუ მიუღია მშობიარობა, მას შეუძლია, რომ ქალი, რომელსაც გართულებები არ აქვს, ამშობიაროს. მაგრამ მე ყოველთვის ვიტოვებ აი ამ მაგრამს, რომ რამე ისე არ იყოს, რომ რამე ისე არ წავიდეს. მინდა იყოს კლინიკა, სადაც არის შესაბამისი აღჭურვილობა. მინდა იყოს ექიმი, რომელიც წრაფად შეძლებს, რომ იყოს გადაწყვეტილება. გადაწყვეტილება სწორი. და აი ამის გამო მე მივდივარ ვირჩევის ეს კლინიკას, რომელშიც გადავიხდი მეტს და მიღირს მეტის გადახდა იმ ჯანმრთელობისთვის, იმ სიცოცხლისთვის, რაც არის ჩემი, ჩემი ბავშვის და აი ასე, ხო? იმიტომ, თორე ჩოლებრივ კლინიკაშიც ზოგადად შესაძლებელია მშობიარობა და დაჟე კორონასთან ამიქნებოდა, ფიქრობდი კიდევაც როგორ წაგეკითხარით ევექსში, ხომ არ გავაჩინოთ კი? იმიტომ რომ აგერ ხელის გაწვდენაზეა ჩემ სახლთან და გაგუამდე კიდე უნდა ვიარო 9:00 საათი ან 40 წუთი გაჩნია, თუ ის რა მონაკვეთი იქნება. დღე თუ რამე, თქო როგორ ფიქრობთ? დღისით გავაჩენ თუ რამე? ორივე ბავშვი მყავს გაჩენილი ღამე, ღამე. და ეხლაც რატომაც ამ მგონია, რომ ნუ ტკივილი როცა მაქვს ხომ შედარებით, მაქვს ხომ ღამის საათებში. არ ვიცი. ხო, ხო და მოგეთ აი ეს და გამიჩნდა სათავდებელი, ასე ვთქვათ, რომ ეხლა კორონას გამო სხვაგან ისეთ კლინიკაში, სადაც თან კლინიკას არის სამშობიაროც არის, არ წავალ შანსი არ არის. მხოლოდ სამშობიარო მინდა რომ იყოს, სადაც ჩაკეტილია, სადაც დაცულია, სადაც ეს ვირუსი არ აგიკიდება და ასე შემდეგ. და ნუ ფაქტიოდ გამოსავალი არ ვიცოდი, ვერ ხედავდი, ასე ვთქვათ. მე გუშინ მირჩიეს, ძალიან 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 ახლობელმა ადამიანმა მირჩია ჩაჩავაში შორენა კიკბაძე, რომლის ნაცნობიც არის ეს ჩემი ახლობელი ადამიანი თურმე და ვნახე, მოუძებნე, ანუ მიუხედავად იმისა, რომ ადამიანი ქეუბნება, თუნდაც ძალიან ახლობელია, ძალიან კარგია, მე თუ არ ნახე ჩემი თვალით, ანუ არ დავწმუნდი რაღაცა, ისე არ შემიძლია ხოლმე, მით უმეტეს ეს საჭმელი ხო არ არის და ჩასაცმელი, ანუ მნიშვნელოვანი რაღაცა, მოუძებნე ინფორმაცია და ნახე, რომ ეს ყოფილი ექიმი, რომელსაც აქვს ძალიან დიდი სტაჟი, რომელიც 90-იანი წლებიდან არის, ანუ ძალიან რთულ, ბევრი რთული, მძიმე პაციენტი ყავს მიღებული, ჯერ გუდუშაურში უმუშავია, მერე ეხლა ჩაჩავაში სამეანოს განყოფილების უფროსია, პროფესორი და ანუ მისი პატარა ინტერვიუც ნახე, სადაც ამბობს, რომ რთული მშობიარობა არის, ძალიან რთული და ადამიანებს ისეთი კმაყოფილი არჩები, იმიტომ რომ ის ხო ყოველთვის არ მთავრდება კარგად. და
ამიტომ გადმოვედი ჩაჩავაში, ტრაკუდუშაუში, ყავდავ ძალიან ძიმე პაციენტები. იყო პერიოდი, როცა გზები არ იყო შუქი არაფერი და ასე თურმე მანქანით კარდაკარდ დადიოდნენ ეგ და მისი ჯგუფი, იმისთვის რომ დახმარებოდნენ ქალებს მშობიარობაში. გადაურჩენიათ 8 გრამიანი ბავშვი, რომლის ნათლიაც ყოფილა დღეს და მოკლედ, ანუ რაც წავიკითხე, წავიკითხე ყველაფერი კარგი, რაც ნახე ყველაფერი კარგი. Ну, ის გადამჩენია კონსულტაციაზე მივიდე და ნახო ჩემი თვალით, იმიტომ რომ გაგონილი სხვა არის, დაწერილი და წაკითხული სხვა და აი ადამიანს რო თვალებში ჩახედა, დაელაპარაკე და აი მისგა რო რაღაცას იგრძნობ, აი ეგ კიდე სხვა არის. ხოდა მე თანხმებით. აუ, შეიძლება ზოგმა იფიქროს, რომ ეხლა რა არის ეს ამდენი ამაზე ფიქრი და არ ინერვიულობა და ასე შემდეგ, მიდი და გაჩვენ, სადაც გაჩვენ და ბოლოს ეხლა დეიდა ჯემმა მომიყვა ესეთი ამბავი, რომ თურმე ქალმა მესამე შვილზე, აუ ეგეც მაშინებს, ქალმა მესამე შვილზე ვერ მოასწრო სამშობიარობა, მისულა ტაქსში გააჩინა ბავშვი და დედამთილი ისეთ სუდად გახდაო, რომ ვერ მიეხმარა, ხა ყოველას ხო არ შეუძლია რა ეგეთი რაღაცა და ტაქსის მხოლოდ დაიღო, მაგრამ მშობიარობაში ამ ქალს წარმოიდგინა და ბავშვი დაიბადა ტაქსში, ანუ სახლში შეიძლება დაიბადოს და აი რუსული გადაცემები რო არის ხოლმე, აუ რა ქვია იმას, მუშკოე ჟენსკაე და ეგეთები, აი ყოფილა რომ აი ქალი ყვებოდა ძალიან ისეთები, რომ არიან გალოთებულები და გაჭირვებულები და რაღაცა, აი ეს გავედიო იქითო და ბახჩაშიო და ჩავიც უცხელ ბავშვი გავაჭინეო და ეგეთი რაღაცა, ჯამხელი ბავშვი, ანუ დედაც კარგად, ბავშვიც კარგად და შეიძლება ადამიანმა იფიქროს რა თუნდა რაღაც ამდენი ფიქრი წაიდე გააჩინე და გააჩინე, ხო? მაგრამ რა ვიცი, აი მე არ ვარ ეგეთი, არ შემიძლია ეგეთი მიდგომა. აი ესაც ეხება სიცოცხლეს, ჩემთვის ძალიან ისეთია, ძალიან ისე უდგები, ღრმად ჩავყვები, გამოვიკლებ, გავიგებ და აი მარტო მე უნდა გენდო და მივიდე ასეთი. აუ შეიძლება ცუდიც არის, მაგრამ ჩემ ერთ უფრო კარგია ვიდრე ცუდი, იმიტომ რომ არის საქართველოში და საერთოდ ძალიან ბევრ ქვეყანაში კიდე სამედიცინოში ისეთი სფეროში ისეთი განუკითხაობა, რომ ადამიანი მოკვდება და მოკვდა და მოკვდა და სტატისტიკაო გეტყვიან ოჯახის წევრებს და ეგ არის, ხო? ხო და მე მინდა რომ ანუ რაც შეიძლება, ხო, აი ის გაკეთებად შეიძლება, ის გავაკეთოთ ადამიანებო. ხო. რაც შეეხება იმ ნემს, ესე იგი რას საშინელება ნემსია, რკინის შემცველი, ჰემოგლობინის ამწევი, არ ვიცი ვინმეს თუ გაკეთებიათ, 15 ცალი დამინიშნეს, 5 მაგნაი და მეტის ხეთვის არ ვაპირებ და გაკეთებას. ესე იგი ტოვებს კვალს, ესე გარშემო ა შავად, შავი, ანუ ხელებზე მე ამოვიღე იმიდან ამპულიდან და ესე იგი ჩამიჯდა სულიმეებში, რა ქვია, ფრჩხილებში და ვერ ვიშორებდი აი ამ მის სიმუქეს, აი ვაშლი რო დაიჟანგება და ფერს მიიღებს, ხო ისიც მე აი ეგეთი ფერია, გოგონ ცოტა უფრო მუქი და არ გადის თან. მე რა კიდე თავისი უარყოფითი კუჭის მოქმედებაზე და ასე შემდეგ, რომლებიც ანუ საერთოდ არ მქონია მთელი 9 თვე და აი ეხლა რაც უწერია, ანუ არ ვიცოდი რო ეწერა, თავი ვიფიქრებდი რომ პლაცებო ეფექტია მე კი. ესა რომ შემაწუხა პირველად ვნახე და უწერია ეგ იმაში უკუჩვენებებში, ხო და რა ვიცი, ვაპირებ რომ არ ემას ვქნა, რა ქვია, უფრო მეტით რომ არ თელ 15 კაფსულს ნემსი არ გავიკეთო, ამ 5-ს დავასრულებ, აგერ ჭარხალ შევჭამ და ყველაფერს რაზეც ამბობენ ბუნებრივი საშუალებები რაც არის, ყველაფერს მიმართავ, რომ როგორმე აიწიოს ეს ჰემოგლობინი, რა ვიცი, მაგრამ აი ეს რაღაც მაგ ნემსის მეტის გაკეთებას აღარ ვაპირებ. აი ესე. კეთემ დამიწერა, ისაო სვავდი ჭარხლის წვენსო. ჭარხლის წვენის დალევას ალბათ ვერ შევძლებ, აი ამ ხელაჭი თითაც კი არ შემიძლია. მახსოვს ბავშვი რო ვიყავი, ძალიან ისე მსდიდნენ, რომ მასმენენ სტაფილოს წვენს, კომპოსტოს წვენს, ჭარხლის წვენს, ვაშლის წვენს. ვაშლის წვენი იყო ჯო 3-4 მაგათ შორის. და ბუნებრივ გამოწურულს ხელით, რა თქმა უნდა, და
ესე იგი ჭარხლის აი მახსოვს რა გემოქონდა და კომბოსტოს კიდე და სხვადასხვა ჩემი აზრით ის რომ ეგ ბუსტნეული მძულდა ორივე გადაბმულია აი მაგასთან რომ მაგას ბავშვობაში მაზნებდნენ და დალევით რა დავლებ მაგრამ მიყვარს ძალიან სალათა შუბა მიყვარს ძალიან ის ჭარხალი გაკეთებული იმაში რა ქვია ტყემალში ხოლმე გუშინ მომხარჯე ჭარხალი და ვაპირებ ერთი მეც მომიტანე ვაპირებ რომ დღეს ჭარხლის და რამე კერძი გავაკეთო და ეგ ჭამო არა ჩოლებრივი მინდა თუ არის თუ შენ გინდოდა ყველაზე მეტად მომიყვარს ჩოლებრივი ნატერი აკანში კი და აი ნაყინის დასულვა მიყვარს კიდე აი ცივიროა რო დასურან და ცივიროა ხო და აი ასე რა ვიცი რა ვიცი აბა რა ვიცი ერთი მდგომარეობა მაქვს და ხო დღეს უნდა წავიდე კარფურში უნდა წავიდე დღეს კიდევ ნახო უნდა ჩუსტები თუ არის საყიდელი დამსჩა ბავშვისთვის აბაზანა იონკები პლენდი ბავშვის ასმელი ყველაფერი გავრეცხე გუშინ ვიყიდე კიდე სუფთა სახში ისინი რაც აუცილებლად მჭირდება და არ მქონდა განახოთ მოიჩება ნახე ხო აი ესე განახეთ რეგულირებდე ეს პოეტის თაღავდი განსაწმენდად რა ვიცი შეიძლება ბავშვის შეიძლება ჩემთვის ну, а ведь я вот იქნება ყოველ სამშობია როც, მაგრამ მაინც. ესა, თუ გინდა ეს წაიგეთ, კი თქვი მინდა მე თუ არა, მგონი არ მინდა და აი ეს არის ერთი აქ ყوار არის. ხო. კიდე. ხა ისინი? ხო, ეხლა. ფოლია. ხო, შემოწმე და არის ახლა, სხვას თუც მოგცემდი და я помню реули ох хо ай эсэти билис паста дачотки а мере гачენებს სამშობლოს წასაღებ ნივთების სიას ასე ვიყიდე პატარა შეფუთვითისა head and shoulders-ი იმიტომ რომ იცით რა რამდენჯერ შედარებითია ფასიანი ვითომ ეკონომიური შამპუნი ვიყიდე ჯერზე არ ბანს წესიერად მე როცა კერწოსა ჩენს და მესამე წერტი კიდე არ ქაფდება და ჯამში მაინც იმდენიმე დაისხათავდა რომ მომას პეისონია აი აღარ აქვს ხოლმე ის ეკონომიურობას ბჭყალებში სულ არ გამოდის ეკონომიური აი ეგ ვიყიდე კიდე ნუ ერთი ჩოვლებდივი ხო ფეთკი. ასევე ვიყიდა ეს უნდა გავრეცხო. აი ისა ქვია ნასკები, ახალი ნასკები უბრალოდ, იმიტომ რომ ფეხები ეყინებათ ხოლმე. მე ისე სულ დამთაზაფულ გაყინული მაქვს ფეხები, მაგრამ აი ეს. ნუ ესე თქმა უნდა, საფეხები. და ბავშვისთვის აი ასეთი ჩისტა ელინიას საბავშო ისა так я сапони гвирилит პირველი დღეებიდან ეს მოხერხებულია რადგან ასეა უცებ შეიყვან ჩაბა მინდა რომ რაც შეიძლება ნაკლებად ვიხმარო ისა რა ქვია ძველი салфетки და ამიტომ კიდე ესეც თუნდაც ეს და წყალი. უფრო ესეც არაა სასურველი, ანუ ბავშვი დღეში რამდენჯერმე საპნით არ უნდა დაიბანოს, წყალი წეყობა. და ესეთი მოკლედ აი ესეთი ის არის. დღეს ახლა წავალ გოგო მომწერა გუშინ ხამე და ვიყიდი ჩემთვის როგორც გითხარით, ხალათს და პერანგს და მეძუძურის ბრას ასე ვთქვათ, ლიფს ქართ ჩვენებურად უბრალოდ ძველებურად როგორც მე ვეძახი. ასე ჩუსტები დამჭა საყიდელი. ხა სახლის ჩუსტებს ხო არ წავიღებ იქ. კი გავრეცხავდი, მაგრამ მაინც სამშობიო ბლოკში ჩუსტი ახალი მეწაი.
და ესე იგი არსად არ არის უფთასახში ადრე იყო ბევრი არ არის ლიბრეში იყო არ არის და ბოლოს ვიყავი არც იმაში არ იყო კარფურში ასე რომ სადმე უნდა ვიშოვო აა ჩუსტი და ნუ რა ვიცი მზითები მზად გვექნება უკვე ორ გოგოს ხო და ნახოთ ძალიან მაინტერეს რა დღეს აირჩევს მინდა რომ ლამაზი დღე იყოს რა რამე ლამაზი მაისი რამე ლამაზი მაისი ა მაგალითად ანდრია იბადებოდა არა თორნიკე იბადებოდა 19-ში და ვეხეწებოდი მიღაზარდებული ყოველ წში და 15 წუთის გადააცილა 19-ს ანუ პირველის 15 წუთზე დაიბადა 20-ში ღამე ანდრია კიდე ძალიან მინდოდა რომ 5-ში ყოფილიყო და არა 6-ში ან 4-ში და მაგასაც ვეხეწებოდი მეთქი მიდი 5-ში დაიბადეთო და 15 წუთი აკლდა 12-ს 5 რიცხვში ღამე როცა დაიბადა 5 ნოემბერს 20 ივნის აი თორნიკე 5 ნოემბერს არის ანდრე. ხოდა ნახოთ ხა რა რიცხვი იქნება. რა თქმა უნდა ხა მთავარია ჯანმრთელობა და ეგ დეტალები აბსოლუტურად, მაგრამ მაინც მნიშვნელობა აქვს ყველაფერს. აი ასე. მე გაჩვენებთ იმას, რომ ჩავალაგებ აი ამ ჩანთას. რა მიმაქვს სამშობია რო შე მაგას გაჩვენ. აი ესე იგი წარმოიდგინე, გავიდა რამდენი დღე გავიდა რაც იქ ვიყავი. გაგუას კლინიკაში, ესე იგი მაგის მაგ დღესაც ხო რაღაცა შინლად ვიყავი. არ ვიცი, აურა გამომყვაი ან საშინელი თუ რა იყო, არ ვიცი. მეორე დღეს ხო მარიამთან წავედი, როგორი კაი განწყობა მქონდა, ვიტანე ეს ყველაფერი რაღაცა და ესე იგი სამი დღე თუ ორი დღე თუ სამი დღე, აღარ მახსოვს რამდენი დღე. ვერ დავაყენე საშველი ვიდეო ჩამეწერე ნდან საშინოდ გწნობდი თავს აი წარმოიდგინე თქვენ რამდენად იმოქმედა და რამდენად დაისახა ხო და რა ვიცი მიდი და მე იქ არჩინე ბავშვი არ ვიცი შეიძლება მართლა მაგ მომიწიოს არ ვიცი მაგრამ აი დღეს არის რომ ჩემე ბურად გავარ კარგ განწყობაზე თორე გუშინაც ის გადავიღე ის ვიდეო და რაღაც ესეთი იყავი სულ და აი დღეს ვარ რომ უფ ისე ვის მინივა ხო აი ეს ასეთ შემოტყილებო ასეთ იყო ჩვენი დილის ვლოგი გაჩვენებთ სამშობიაში წასაღები ნივთების სიას ასევე გეყვი დღეს რასაც ვიყიდ მოკლედ ჩვენი სერიალი გაგრძელდება ანუ თქვენს გარეშე არებას ძალ გავაკეთებ ძალიან მიყვარხართ ძალიან მიხარია თქვენ ჩართულობა თქვენი მონაწილეობა ამ ყველაფერში და ანუ საქმის კურსში მეყოლებით რას ვაკეთებ როგორ ვაკეთებ და ამ შემდეგ ეს შემცენ ძალიან ტკბილია და ვიცი რა ძალიან ბევრი ადამიანი ელოდება და ნუ ვინც არ ელოდება მაგათთვის არც არის ეს ვიდეოები და შეუძლოთ კარგად იყვნენ და ვინც ჩემთან არის ჩემი ანია ჩემი ნაწილია აი ძალიან ბევრი ადამიანი წერს და მეუბნება რომ აი ჩემთვის უკვე ოჯახის წევრი ვითხარ ანუ ამას მეუბნება ადამიანი რომელსაც მე არ ვიცნობ რომ ეს მე არ მინახია მაგრამ ის მიცნობს იმიტომ რომ მე ხო აქ სრულიად გახსნილი და ნამდვილი ვარ და აქენ გამომდინარე ძალიან ტკბილია ხოლმე ეგ განცდა ხო და აი ასე დროებით გემშვიდობებით კოცნი არ დაგავიწყოთ ლაიქი ამ ბოლო დროს ძალიან მოიმატა ლაიქებმა იმიტომ რომ სულ ვცდილობ რომ შეგახსენოთ და ჩემ და მიმოყვარული ადამიანების რაოდენობაც წყობა იზრდება და მოიმატა ლაიქებმა ძალიან მიხარია რომ შემოვდივარ და პირდაპირ აი გული მიდადება ხოლმე რასაც ვქვია და ამიტომ თუ მოგეწონთ ვიდეო თუ მხარს მიჭერთ თუ ჩემს გვერდით ხართ და ლაიქეთ ვიდეო არხი გამოიწერეთ მე კი კოცნით და დროებით გემშვიდობებით. Пока.